დღეისათვის 70-მდე ადამიანი და ეს ციფრი რამდენიმე თვეში ასამდე გაიზრდება. უნიკალური მოგესალმებით ყველას, მე მინდა ყველას მოგილოცოთ დღევანდელი დღე. ჩვენ ვართ მომსწრენი ძალიან კარგი პროექტის დაწყების, ეს არის თვალსაჩინო მაგალითი სწორედ სახელმწიფოს და კერძო სექტორის თანამშრომლობის. როგორც ბატონმა დავითმა აღნიშნა, ეს არის ქართული საწარმო, კიდევ ერთი ქართული საწარმო, რომელიც 100%-ით გადაამუშავებს ქართულ ნედლეულს, ეს არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ჩვენთვის. სეზონზე დასაქმდება 1000-დან 2000 ადამიანამდე. და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი არის, ჩვენ გასულ წელს, როგორც კი აღინიშნა, დავიწყეთ პროგრამა აწარმოა საქართველოში, რომელიც წარმატებით ხორციელდება, გრძელდება. დღეის მდგომარეობით ჩვენ უკვე 123 პროექტი დავაფინანსეთ. ჯამში ეს არის დაახლოებით 350 მილიონი ლარის ინვესტიცია ქართულ წარმოების განვითარებაში. დღევანდელი საწარმო ინოვაცია, ეს გახლავთ ფარმაცევტული საწარმო, რომელშიც ინვესტირებული არის 9 მილიონი ლარამდე დაახლოებით. როგორც კი აღინიშნა, ეს პროექტი დაიწყო გასულ წელს. ერთ-ერთი პირველი იყო ეს კომპანია, რომელმაც მიიღო მონაწილეობა პროგრამაში აწარმოა საქართველოში და სწორედ დღეს ჩვენ ვიხილეთ ძალიან წარმატებული თანამედროვე საწარმო. მე მინდა მოგილოცოთ ამ კომპანიის ხელმძღვანელებს, დამფუძნებლებს. აქ მინდა აღნიშნო, რომ ჩემთვის განსაკუთრებით სასიხარულოა ის ფაქტი, რომ ეს ადამიანები არიან წარმატებულნი თავიანთ საქმიანობაში, ისინი დაბრუნდნენ საქართველოში და დაიწყეს აქ ადგილზე ბიზნესის წარმოება, ბიზნესის კეთება, რაც ჩემთვის როგორც რიგითი მოქალაქის არის ძალიან მნიშვნელოვანი და იმედის მომცემი. ასე რომ მე მინდა ყველას მოგილოცოთ ამ პროექტის დასრულება, წარმატებით განხორციელება. აქვე მინდა ძალიან მოკლედ აღნიშნო, რომ მე როგორც გავიგე კომპანიის ხელმძღვანელებისგან, ეს საწარმო ხელშეუწყობს მათ შორის ხალხში გაბნეული საგვარეულო რეცეპტების ფარმაცევტულ ინდუსტრიაში დამკვიდრებასაც. და ჩვენ ნამდვილად გვაქვს უამრავი ასეთი რეცეპტი, რომელთაც შეგვიძლია დავაინტერესოთ ფარმაცევტული წარმოება და აქვე მინდა აღნიშნო კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომ აქ წარმოებული პროდუქციის 90% იქნება ექსპორტზე ორიენტირებული. ასე რომ კიდევ ერთხელ მე გილოცავთ ამ მეტად მნიშვნელოვანი პროექტის განხორციელებას. მე მინდა მადლობა გადაუხადო კომპანიის ხელმძღვანელებს ამ მეტად მნიშვნელოვანი წამოწყებისთვის. მადლობა ეკონომიკის სამინისტროს, რომელიც დაეხმარა ამ კომპანიას, ასევე ბანკ TBC-ს, რომელიც არის დაფინანსებელი ამ პროექტის. დიდი მადლობა ყველას.